უცხოეთში მცხოვრები საქართველოს მოქალაქეებისთვის არჩევნებში მონაწილეობის უფლება იზღუდება. ცვლილება შევიდა საკონსულო აღრიცხვაზე დაყენებისა და საკონსულო აღრიცხვიდან მოხსნის წესის დამტკიცების შესახებ საგარეო საქმეთა მინისტრის 2011 წლის ბრძანებულებაში. ცნობების მიხედვით უცხოეთში მცხოვრები საქართველოს მოქალაქე ვალდებულია წარადგინოს ცნობა საცხოვრებელი ადრილიდან. საპარლამენტო უმცირესობის წარმომადგენლები ამბობენ, რომ ამ წარმატებულ არჩევნებში ცვლილებით ხელისუფლებამ კითხვის ნიშნის ქვეშ დააყენა მისთვის არასასურველი ელექტორატის არჩევნებში მონაწილეობის უფლება. შეიხსენებ, საქართველოს მოქალაქეების უმეტესობა უცხოეთში არალეგალურად ცხოვრობს. ყველა ის არალეგალურად მცხოვრები ადამიანები, რომელიც ადრე სარგებლობდა საკონსულოს მომსახურებით, შეეძლო გამოეხადა თავის კონსტიტუციით მინიჯებული უფლება და ხმა მიეცა ამ თუ იმ საარჩევნო სუბიექტისთვის ქვეყნის ტერიტორიაზე, საქართველოს ტერიტორიაზე გამართულ არჩევნების პროცესში, დღეს მას ეს საკითხი ურთულდება გამომდინარე იქიდან, რომ უმრავლესობა მცხოვრები ადამიანებისა არის არალეგალურად მცხოვრები. შესაბამისად, ამოქმედებულია უკვე წესი ევროპასა და საქართველოს შორის მოცემულ შემთხვევაში რეადმისიასთან დაკავშირებით, რაც გულისხმობს ვალდებულებას საქართველოს საკონსულოსი არალეგალურად მცხოვრები ადამიანების დაბრუნებისა უკან ტერიტორიაზე. შესაბამისად, ეს ადამიანები მოერიდებიან, რა თქმა უნდა, გამოცხადება საკონსულო დეპარტამენტში, გამომდინარე იქიდან, რომ მათ არ ექნებათ ლეგალურად წარმოდგენილი ცნობა საზღვარგარეთ საცხოვრებელი ადგილის მიხედვით და უამრავი ადამიანი, დაახლოებით 1 მილიონი ადამიანი, მთელი მსოფლიოს მასშტაბით საქართველოს ემიგრაციას გულისხმობს, დარჩება საარჩევნო ხმისუფლების მიცემის გარეშე.